მართველ მაგუნდმა საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად რაიონის უკაყოფილი გამგებელი ზურაბ ცერცვაძე დაასახელა. ცერცვაძე პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ სოფელ ქორეჩში შარვაძეების მარნის ტერიტორიაზე წარადგინა. ბაქრაძე მაჟორიტარობის კანდიდატს ორი მთავარი დავალება მისცა: საჩხერეში ღვინის ტურიზმის განვითარება და სოფელ ქორეჩში საბავშვო ბაღის ამუშავება. პარლამენტის თავმჯდომარემ დეპუტატობის კანდიდატთან ერთად ძველი იმერული მარანი დაათვალიერა და ადგილობრივი ღვინოც დააგემოვნა. Არჩევნებზე ხალხი გამოხატავს საკუთარ სურვილს. Არც საჩხერეში, არც ერთ სხვა რეგიონში, არც იმერეთში და არც საქართველოს სხვა კუთხეში წინასწარი პროგნოზების გაკეთება სწორი არ არის, ამიტომ ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა წინასწარ პროგნოზს არ გავაკეთებ. Თითოეული მილიარდი, რომელიც მომდენო 4 წელს განმავლობაში ჩაიდება სოფლის მეურნეობის აღზრდაში, უნდა დაეთოს საჩხერის ყველა სოფელს, 52-ე სოფელს, გლეხური მეურნეობები ფეხზე უნდა დადგნენ და რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილები უნდა შექმნათ სოფელად, რომ სოფელში ხალხს უხარობდეს ცხოვრება და ყველა არის რაღაც დედაქალაქისა.